aux enfants de la patrie, le jour de gloire est arrivé. Contre nous de la tyrannie, l'étendard sanglant est levé, l'étendard sanglant est levé. Entendez-vous dans les campagnes mugir ces féroces soldats? Ils viennent jusque dans vos bras, égorger vos fils et vos compagnes. Aux armes, citoyens, formez vos bataillons. Marchons, marchons, qu'un sang impur abreuve nos sillons. გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. ჩვენ წინაშია გადაცემა Press Review. მე მისი უცვლელი წამყვანი გახლავართ. დრო და ჟამა ასე მოიტანა ჩემ ცხოვრებაში. არაპროფესიონალი მოგეხსენება, ჟურნალისტი გამოდექი კიდევაც. პოლიტოლოგი ვარ ისე. ჩემთან ერთად არის მარი ბაგაური, იცნობთ მას. მარი არის მოგეხსენება წარმატებული სტუდენტი, ის არის საქართველოს პრეზიდენტის სტიპენდიის ფლობელი, ხო? ვარცხდები. ქალბატონი მაიანოზაძე არის დღეს ჩვენთან პირველად სტუმრად. ერთ-ერთი საუკეთესო მასწავლებელი საქართველოსში და დღეს დოქტორანტი ტექნიკური უნივერსიტეტის. და ბატონი ნუგზარ ბარდაველიძე პროფესორი, რა თქმა უნდა. დღეს პირველ უმთავრესი თემა იქნება ქართული ემიგრაცია, მისი ისტორია, დღევანდელობა, სხვათა შორის და ეს იქნება ძირითადი თემა მეორე ნაწილში, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ ისევ მივხედოთ ჩვენ საშინაო საქმეებს, საგარეო პრობლემატიკას, რომელიც არის, მე უფრო საშინაოთი დავიწყებ, ეს არის რუსთავი ორის ბატონო ნუგზა პრობლემატიკა, რომელზეც ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ და ფაქტობრივად დაჟდა და დადგა ის მომენტი, რაც დგება საერთოდ, თუ კი აუხვევ საერთოდ სამართლის ნორმებს და გადახვალ. ეხლა არ ცდილობენ რომ ეს ერთი ტელეკომპანიის პრობლემად გიერა, საერთოდ მედიის, თავისუფალი მედიის პრობლემად აჩვენონ და ესე იგი მასშტაბები გაზარდა. არის ცელობები არის. მაგრამ ეს ასე არის, უბრალოდ სახელმწიფოს, ესე იგი ვერ გაურკვევია რა უნდა იყოს სამართლებრივი სახელმწიფო თუ კიმერჩენის ან დაუშვათ იგივე პუტინის სახელმწიფო, იმიტომ რომ პუტინს აქვს უფლება და ჰქონდა უფლებები გაეკეთებინა ის ასაც ისვლიდა საჭიროდ, კიმერსაც იგივე უფლებები. ის კონსტიტუციით ჰქონდა ეს უფლებები. აქ ჩვენ უნდა გავამიჯნოთ ეს, როცა იგივე თქვა პროლეტარიტის დიქტატურაზე საუბარი, ეს კონსტიტუცია შადებული იყო მაშინ. ისინი კანონს კი არ არღვევდნენ. ის კანონია, ის დიქტატორული კონსტიტუცია. ეს კონსტიტუცია მათ მიიღეს სახელმწიფო გადატრიალები და იგივე სიტუაცია, ხა თუ შეგინდა რომ ძალით რაიმე გადაწყვიტო და არა სამართლებრივი ფორმით, მაშინ შენს დიქტატურა უნდა დაამყარო. ეს დრო არ არის, რაც ის 30-იან წლები იყო, ის დრო არ არის, ესეც უნდა გავითვალისწინოთ. რა თქმა უნდა და ჩვენ არაერთხელ გვითქვია რუსთავი ორზე, ამით დავასრულებთ, რომ ეს არის ჩვენი ჯიბიდან ამოღებული ფული, ჩეხმილი ტელევიზია, 25 მილიონი ლარი მაშინდელი კურსი დაახლოებით 15 მილიონი დოლარი ამოიღეს ჩვენი ჯიბიდან. და ფაქტობრივად ასე შეიქმნა რუსთავი ორი, მისი ესე ფუნდამენტი ასე დაფუძნდა და რა ვიცი ახლა ყველა თემაზე საუბრობენ, ამ თემაზე არ უნდათ ლაპარაკი და ვინმე თუ მომცემს ახლა ამ ტელევიზიაში მე 15 მილიონს მაჩუქებს ან ნებისმიერ თქვენგანს ბიზნესში თუ აჩუქებს იმ 15 მილიონს, თუ არის ასეთი მოვლენა რომ ბიუჯეტი და ვინმეს რომელიმე თქვენგანს 15 მილიონი აჩუქონ საქმის და მეორე პროკურატურა არ მოყვეს და მეორე პროკურატურა არ მოყვეს და საერთოდ ხმაც არავინ არ ამოიღოს. აი ესეთი სიტუაცია გვაქვს და ამით დავამთავრებ. რომ შევახსენებ საზოგადოებას, მეხსიერების თუ რომ იცოდეს, რომ ნორმალური სახელმწიფო, ნორმალურ სახელმწიფოში ასეთი რამ არ ხდება და ეს არის სხვა ტიპის გამოძიების და იქ არც მეწილი არც ის პიროვნებებია, რომელზეა მეწილი არის ქართული საზოგადოება, ქართული ხალხი, რომელსაც ჯიბიდან ეს თანხა ამოაცალეს. შემდეგი საკითხი მინდა შევეხო, ეს არის ქალბატონი ირმა ინაშვილი და მისი პარტია შიმშილობს, შიმშილობის ესე იგი დამპროტესტის შინაარსი შეიცვალა, თუ კი ისინი ითხოვდნენ არჩევნების გაბათილებ შედეგების გაბათილებას, ისინი ითხოვდნენ საარჩევნო სისტემის არ უგასავდი, ის ითხოვდნენ გაბათილებას, რომ თუ არსებები ერთო ორ უბანზე. უბანზე, მაგრამ ეს თქვენაც ვლიდა არჩევნების შედეგებს საბოლოო ჯამში. დღეს დარჩა მოთხოვნები და მხოლოდ და საარჩევნო სისტემის ცვლილებები, რაც ქვეყანას ნამდვილად ჭირდება, მაგრამ ასე ფორს მაჟორს უბრალოდ ვერ გადავწყვიტავ. არა, მაგაზე მეგონი ის სამთავრო არასამთავრობო ორგანიზაციების და ოპოზიციური პარტიების პარტიებიც ითხოვდნენ მაგას მანამდე, მათ პროტესტის ნიშნად არც მიიღეს მონაწილეობა.
ეს პატრიოტ ალიანსი ერთადერთი პარტია, რომელმაც მონაწილეობა მიიღო არჩევნებში. ხომ ახო პროტესტი გამოცხადეს. კი, რა თქმა უნდა, ასე შევახსენოთ საზოგადოებას და ითხოვენ აგრეთვე ორი-სამი თანამდებობის პირის გადადგომას და ნუ გარკვეულწილად იქ ბევრი რამ არის გამოსაძებელი. ჩვენ ვიკითხეთ, თუ ვისი დავალებით იქნა გადაადგილებული დისლოკაციის ადგილი, ვისი დავალებით შეუცვალეს. არა, იქ რა თქმა უნდა, მე მგონი ცოტა ესეთი უკვე ირონიულიც კი იყო, ეს ის პროცენტი იყო, მან საუბარია, რომ ეს საბჭოთა პერიოდშიც კი, სტალინის დროსაც კი, მაშინაც არ ყოფილა 100%-იანი არჩევნებში. მე ახლა მაგალითად რამდენიმე ან 90-იან წლებში ვესწრებოდი რამდენიმე არჩევნებს, მე ფალყურე ვიყავი მაგ აი დახურულ უბნებზე და ზუსტად ვიცი რანაირად როგორ ტარდება იქ, არანაირი აგიტაცია აჭირდება, ისიც გასაგებია დიდი ნაწილი ისინი სამთავრობო თქვა კანდიდატს შემოხაზავენ ჯარისკაცები, მაგრამ ის რო 99% და 100 მაგალითად საუბარი არც არადროს არ ყოფილა. უბრალოდ იმიტომ კი არა ვთქვა, რომ იქ სრული თავისუფლება მაგაზეც რო იყოს, ჯარისკაცა დიდი ნაწილი ახლა ეს არაერთხელ ყოფილა, რომ უბრალოდ მათ შეიძლება შემოხაზვის დროს შეეშალოთ, გაბათილდეს ბიულეტინი, არა, იყო ესეთ შემთხვევები და ანიშნავს, რომ ჯარისკაცს რო უთხარს უფროსმა, რომ საერთოდ დახურული ისა თქვა შედის იქ ურნაში და იქ აგდებს, რომ ყველამ ზუსტად ისე შემოხაზს. ძალიან ბევრი ფუჭდება ხოლმე ისა. მე მახსოვს მაგალითად 98-ზე 97 იყო ხოლმე, საერთოდ 97, აი ესე გამოდიოდა. ხოლო ეს როცა პრეზიდენტს აძლევდნენ, მაშინ გასაგებია, ახან პრეზიდენტი ითვლება უმაღლეს მთავარსარდლად, იქ ერთსოლოვნება მარა. როცა მაჟორიტარის არჩევნები იქ თავიდან იყო კანონი, რომ იღებდნენ მონაწილეობას, მერე მაჟორიტარის კანდიდატის არჩევნებში აღარ იღებენ სამხედრო მოსამსახურებს. იქ მაჟორიტარს ვინ ირჩევს? ვინც იმ რაიონში მუდმივად ცხოვრობს. ვინც იქ დროებით არის ჩასული, იმ რაიონში უნდა მიიღოს მონაწილეობა. კაი, ამასაც დავანებოთ თავი. აი ამ არჩევნების დროს მახსოვს, როცა იყო მაჟორიტარის არჩევნები, 93% ყოფილა. აი სამთავრობო კანდიდატი ვინც იყო 93% და 95%. ძალიან ბევრი ბიულეტინი უბრალოდ ფუჭდება ხოლმე. აი ესე 100% არანაირად შეიძლება მაჟორიტარული არჩევნები ცნობილია თავის გაყალბებები და ძალიან სერიოზული ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებით, იმიტომ რომ იმ რაიონში ყოველთვის კენჩსიყრის ისეთი ადამიანი, რომელსაც ზურგი აქვს ხელისუფლების ხრიდან. რა თქმა უნდა, თელოსოფლიოში ესე საქართველოში კი თელოსოფლიოში აქ უბრალოდ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ხდება ძალიან აი ესე რა უხეში ფორმებით ასე თქვა და დაგვრევა. აქ მეორე მომენტიც უნდა გავითვალისწინოთ. უბრალოდ ერმა ინაშულს ხელში ჰქონდა ეს მედია საშუალება თავისი, ამას ის ძალიან აქტიურად იყენებდა, შექმნა ეს განწყობა თავიდან, იმიტომ რომ ახლა წინა პერიოდში რომ მაგალითად ჩაგვეტარებინა სოციალურ კვლევად, იყო ესეთი კვლევები ჩანდა ინაშულის, არა მეტად ესე, აი იმ მანამდე არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე, ორი კვირით ადრე ძალიან მიუჭერდა მხარს. მაგასაც არა ბატონო უგზა მნიშვნელობა, როდესაც შენ კანდიდატი და იმა დაიჯერეს, რომ ისინი გამოიმარჯვნენ. ეს ისინი დარწმუნდნენ 100% დარწმუნებული იყო პატრიოტთა ალიანსი, რომ ამ უბანზე არ იყო საუბარი, იქ სამაგეროში ხო დარდებოდი, იქ არ, მაგრამ ცნობადი სახე არ უნდა ყავდეს ხელისუფლებას. რა თქმა უნდა, ხა იმა ინაშვილი ბევრი ცნობადი სახეა, ვიდრე ახლა ვინც იქ გამოიმარჯვა. ანუ სუსტი კანდიდატი ყავდა და შესაბამისი შედეგებიც მიიღეს და საერთოდ კანდიდატებთან მათ ძალიან შემი პირადი პოზიცია თუ გაინტერესებს საერთოდ მიგვრის ამ ერთ ადგილზე ერთი წელიც არ აქვს ამათ ვადა ესეთი ამბისატე. მაგალითად ამის პრეცედენტი გვაქვს ნაციონალური მოძრაობა, იცი როგორ ჩაფრენილო ყველა ადგილზე, მაგრამ იმათაც იმ ედპს დაუთმეს ხო მაშინ ვიდუბეში საარჩევნო უბანში. კი, საერთოდ არჩევნებს ასეთი რამ არის, რომ ახლა არის. კი, მრავალფეროვნებისთვის უკეთესი იქნებოდა, ირმაინაშვილი ნამდვილად არ იყო ამ ხელისუფლებისთვის საწინააღმდეგო სხვაფთა ეს რაღაც. პირიქით მე მგონი ახლა. უფრო რადიკალური ეს ხელისუფლება. ის უნდა მე ახლა რაც უსმენდი, სულ გამოდიოდა როგორც ესე იგი ოცნების კანდიდატი, ესე წარმოადგენდა თავის თავს და ის უპირისპირდებოდა არა ოცნებას, არა რესპუბლიკურ პარტიას. ნუ რაში ჭირდებოდათ ახლა ამის გაკეთება? მე არ მესმის ელემენტალურ თან ასეთი შედარებები, რომ ეს იყო. კიდო ეს ერთი კანდიდატი მithunes ერთი წელიც არ დაჭი, იქ რას უნდა შეცვალოს რა ვითარება? არაფერი, არაფერი. არც ერთ მხარეს და არც ერთ. იქ უფრო საინტერესო იქნებოდა ეს საპარლამენტო წრე. არც ერთ მხარეს და არც მეორე მხარეს დიდი ბონუსები. თანა გაიზენა კიდე რა გამოიწვია, რომ თქვა, იქაც ხიდაშელი როის თამარ ხიდაშელი როის ნათესავია, მოგვარი არის, არა თავდაცვის მინისტრის, ესეც არის ერთგვარად აი ამ გაიზენების გამოწვევი, ხო ერთ-ერთი. თუ შეიძლება ეს. მაგრამ პროცესი ახლა მე ვთვლი, რომ
ნორმალურ კალაპოტში გადავიდა, არა არჩევნებზე, არამედ საარჩევნო სისტემა, არა კონკრეტულად. რა თქმა უნდა, ეს ნამდვილად სწორი არის. მაგრამ ერთი მომენტი არის, ახლა ერთი მომენტი არის, რომ ასეთი მეთოდებით ზეწოლა ხელისუფლებაზე, მე უბრალოდ ამ ეტაპზე მაინც ჯერ არ მიმაჩნია სწორად. ჯერ არ ვიცით, ჯერ ხომ უნდა შევთანხმდეთ, როგორი არჩევნები გვინდა. როგორი და ამდენად, ესე იგი, ეს აი სამართლებრივი ჩარჩოები არ უნდა გამოვიდეს. ახლა რაც ვაკვირდები, ეს არის ედგვარი უკვე ზეწოლა გამოდის, რომ აი თქვა 200 შიმშილოს ახლა მომავალ კვირას 600 დაიწყებს შიმშილოს. ეს არის რაღაც ცოტა არ იყოს და აი ესეთი უხეში ზეწოლა ხელისუფლებაზე. არა, ზეწოლა ხელისუფლებაზე ზოგადად ბატონ უგზარ საჭიროა, იმიტომ რომ ჭკუა უნდა ისწავლოს ერთხელ მაინც ხელისუფლებამ და რაღაცა შედეგი უნდა დადგეს, მაგრამ მე მაინტერესებს აი რომ შედეგი იყოს ნორმალური, არა ის როგორი არჩევნებით საქართველოს. მართალი ეს არ უნდა იყოს, აი მე ესე მინდა, მე თავს ვთვლი დაჩაგულოთ, არა. კანონის ფარგლებში, ამ კანონის ჩარჩოებს არ უნდა გასცეს ეს ერთი ნაბიჯი. მე შეგახსენებ, აი ქალბატონებსაც შევახსენებ აქ ჩვენ მეგობრებს, რომ როგორი არჩევნები ტარდება საქართველოში, ყოველთვის რომელიღაცა ძალა ზეწოლი თავისთვის საარჩევნო კანონმდებლობას მოირგებს, როგორც იჯაკს ასე თქვა თანზე და შემდეგ არჩევნები ტარდება ისე როგორც იმ ძალას უნდა, არა ისე როგორც ხალხს უნდა და საზოგადო, არ რომელიღაცა კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას. 2003 შეგრია ერთ. დღეს მონოპოლია საარჩევნო სისტემაზე ჩაგდებული აქ პოლიტიკურ პარტიებს, რომლებიც აცხადებენ საუკეთესო ვარიანტში რას, რომ ყოველას ვინც ვარ პოლიტიკური პარტია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში უნდა ყოდეს წარმომადგენელი. რატომ ბატონებო? ეს არის შეცდომა. საზოგადოება წარმომადგენელი არ უნდა ყავდეს და თქვენ სამკაციან, ოთხკაციან პარტიას ხომ უნდა ყავდეს წარმომადგენელი? ამიტომ ვამბობ, რომ ჯერ დასადგენია თამაშის წესები და შემდეგ მოდი ერთად თუ შიმშილოთ, მე მაგის პრობლემა არ მაქვს და ერთად დავდგეთ საპროტ. მთელი საზოგადოება დადგეს და მიიღოს ის საარჩევნო. თუმცა ერთი საინტერესო მომენტია, რომ უჯრედ აი პატრიოტ ალიანსმა აჩვენა, რომ არის მესამე ძალა უკვე, არა მარტო თქვათ ეს ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, ასევე ეს უკვე მესამე ძალა, სხვა შორის ბიზნესი და რუსეთმა ხაზი გაუსვა. შეიძლება რუსეთი. კი, როგორ არა? შეიძლება ასე უნდა წარმოდგენა, მაგრამ ისევ და ისევ ყურადღება მიაქცია 65%-ზე მეტი არჩევნებზე არ მოვიდა. ის 75% გაკეთებულია იმ ჯარისკაცების ხარჯზე. ჩათვალე, რომ 70% არ მოვიდა არჩევნებზე. ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს, რომ საზოგადოება ელოდება. არა, საზოგადოება საერთოდ არჩევნები არ უნდა. არა, არჩევნები არენაც უნდა, მაგრამ არჩევნებზე მისასვლელად მას სჭირდება სერიოზული მუხტი და სერიოზული ცვლილებების მოლოდინი. არა, ხოდა იუმორით, მაგრამ ოკვირდება საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს, რომელსაც ეზარება რატომღაც არჩევნებს რომ მივიდეს და მონაწილეობა მიიღოს. ფიქრო, ალბათ იმათ ისე ვერეკლე მეფე უნდა და ისა დივანბეგი იქ არის. ეზარება, უბრალოდ მოტივაცია აქვს მოსახლეობას დაკარგული, იმიტომ რომ აღარა აქვთ. დუარესი იქნება მაშინ, ხა მოს მოტივაციის დაკარგული. არა, ვერც ერთი არჩევნების დროს ვერ მიაღწიეს იმ შედეგს, რასაც ხალხი მოითხოვს და რაც ხალხს უნდა. ესე იგი, საზოგადოება არის ერთი დღის გამოყენების ელემენტი, რომელსაც მიიყვანენ, ხმას მიაცემინებენ და შემდეგ კარგად ბრძანდებოდეთ, ყველაფერი დავიწყებული იყოს. დღეს საზოგადოებას უნდა პასუხებლიანი არჩევნები, სადაც ეცოდინება, რომ ამ წესების სამართლიანი არჩევნების პირობებში მის ხმას ექნება რაღაცა აზრი და ჩვენ ეს პირობები უნდა შევქმნათ. და ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამაში მხარს უჭერს საზოგადოების კონტროლი უნდა იყოს ხელისუფლებასთან. ისე არანაირად არაფერი მოწესრიგება და ყველგან ესე არის, თქვა. გასაგები მოსახლეობა მიო 4 წელიწადში ერთხელ თავის ნებას გამოხატავს და ხმას მისცემს. მერე უკვე ის არჩეული პარლამენტი განაგზობს და ის ხელისუფლება ხო ზედიზად ქვეყნის მართავს. ყველგან ესე სხვანაირად ახლა დემოკრატიული მართველობის დროს როგორ უნდა იყოს. მაგრამ აი იმ პერიოდში არჩევნებს შორის ვინ უნდა აკონტროლოს? აი ეს არის, ანუ მედია უნდა იყოს თავისუფალი, დამოუკიდებელი მედია იყოს. აი ესე არჩევნები უნდა იყოს ხელისუფლებას. აი როგორ თურქეთში ჩატარდა მაგალითად არჩევნები და რა უზღოდა თურქეთში ძალადობა უზარმა ტერორისტული აქტები. ვინ ჩაატარა ეს ტერორისტული აქტები, რომ გამოიდა, ვერ გამოიძიებინ. იმიტომ რომ ბოლო უკვე რამდენიმე თვე ზუსტად სხვაშორის ეხლა ჩვენ როცა იმიტომაც არ უნდა პროცესების თურქეთ ძალიან წაგავს ის თქვათ რუსეთს და იმ თქვათ გზებით, საშუალებით, მეთოდებით, ხერხებით არის ყველაფერი. როგორ თურქეთში არის? ესეთი ზეწოლა უკვე აი ზაფხულიდან გავახსოვს ის 20 ივლისის საშინელი ტერაქტი. ანუ ეს ხო მანამდე იყო, მაგრამ ეს 20 ივლისის ტერაქტი არის საშინელი. როდესაც 67 კაცი თქვა დააფეთქეს. ხო იქან იმის მერე გამწვა ყოველდღიურად იყო ახლა.
მე ხა ბოლო მონაცემი არ ვიცი, მაგრამ უკვე სექტემბერში 200-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე იყო დაღუპული. ზაფხულის გადაცემებს, სანამ ეს ახალი არჩევნები დაინიშნებოდა თურქეთში თუ ჩართავენ, გადავახვდა მოუძებნით, ჩვენ ვამბობდით ნუგზარ მაში, რომ ამათ უნდა ამ არჩევნების შედეგების გადახედვა მართველ პარტიას და ასეც გააკეთა ყველაფერი და ის შედეგები მიდასვა. ეს იყო რომ გადადგენ იქ მაშინ, არა, ესე იგი სამთავრობოები ხო გადადგენ მაშინ ბევრი და ანუ ფაქტობრივად ხელისუფლების გარეშე ამუშ რაღაც ვაკუუმი შეიქმნა. იმის შედეგი იყო სხვა შორის ეს არასასიამოვნო ინციდენტი, ხო, საერთაშორისო კუთხით, როდესაც წარმომადგენელი ჩამოვიდა იმ საქარიას თვალზე, მე მგონი, ოლქიდან აფხაზეთში რო შევიდა. და იქ ვითომ მოლაპარაკებს რა წარმოედა და მე რა ხო ნუ თურქეთმა პროტესტი განაცხადა, ნუ უბრალოდ ეს ჩვენ არც დამოუკიდებლად იყო ჩამოსული. იმ და ძალიან ბევრი დარღვევები. ამას გარდა იქ სირიაში შეწყვეტილი თითქმის და ქურთების ბრძოლა თითქმის დამთავრებული უცებ აფეთქდა იქ. ხელახალი ეს ქურთების გადატანის თვალსაზრისით. მე ის ანკარის ტერაქტი ეს ბოლო რაღაც საშინაო. ძალიან ნუ ჩავერთვები თორე ახლა მე ვიტყვიან რომ თურქეთს საშინაო საქმეებს ჩაერია და არ ჩვენ არ გინდა ზედმეტი. ჩვენი მეგობარი გული შეფტვიო. გული შეფტვიო და თან ხიფათიც ხონდა ვიგძნოთ რომ რაღაც ეს ესე არ არის ეს ქვეყანა თლა დემოკრატია იქ ვერ იმარჯვებს საბოლოოდ. ვერ იმარჯვებს ეს ფანაშორის უკვე გამოშა რამდენიმე წელიწადში როდესაც დაიწყო სტამბოლში ის გამოსვლები ის ერთი ხის გულისთვის ხო იმ ტაქსიმის მოედანზე ერთი ხის მოჭრის გულისთვის სადაც მაშინ ძალიან არადემოკრატიულად გამოვიდა ერდოღანი რომ ეს სავაჭრო ცენტრი მაინც უნდა აშენდეს. და ახლა ის ლობირებდა მაშინ პრემიერ-მინისტრის სააკაშვილის თემა იყო. ზუსტად. აი ეს ხელწერა იყო. ხელწერა ერთი იყო. Ну, ახლა ცოტა საგარეოზე უნდა გადავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენი პარლამენტარები იწებენ აღიარებას, რომ საგარეოფთა მოისუსტებს და კანთარიამ განაცხადა რომ ჩვენი საგარეოფთა მოისუსტებსო და ჩვენ მისი საგარეოფთა რომ მოისუსტებს არაერთი გადაცემა მიუძღვენით ამას, არაერთი მიზეზი დავასახელეთ თუ რატომ მოისუსტებს და დღევანდელი შედეგები, რაზეც ფაქტობრივად თელმა სასამართლომ უკუსვლა გამოაცხადა რა და ამოხრუჭა და შემდეგ უკუცვლა დაიწყო ეს რაღაც ნაბიჯი წინ ორი ნაბიჯი 10 ნაბიჯი უკანდა ისე დაბრუნდა იქ სადაც იყო, რასაც ნუ არ შეიძლება ასე მოქმედება ელემენტარულად ბატონებო, თქვენ არ ყავთ წარმომადგენლები ევროსაბჭოში, თქვენ არ ყავთ წარმომადგენლები საერთაშორისო ორგანიზაციებში, ვიცხავთ ისინი არ არიან ქვეყნის ინტერესები და გამომდინარე მოქმედ, თქვენ არ შეგიძლიათ სამართლებრივი რეფორმების სწორად გატარება, რასაც მოითხოვს საერთაშორისო სამართალი და მისი ნორმები, რასაც საერთაშორისო საზოგადოება მოითხოვს და ამიტომაც ხართ აი ამ პრობლემატიკაში. მარტო მათ ნუ დააბრალებთ, ანუ ისაც ხდება, მარტო საგარეო ფაქტორების ბრალი არ არის, უბრალოდ თქვენი სუსტი მოქმედების ბრალია, მე ასე ვიტყვი, რომ არა ხართ ჩართულები სერიოზულად სახელმწიფო შენებლობაში, რატომღაც ასეთი ისა მაგ რა ქვია ეჭვი რომ მარტო საკუთარ თავზე ზრუნავთ, ნუ ეს ჩემი ეჭვია. აქედან გამომდინარე მინდა ერთი რამ თქვა, რომ ძალიან სერიოზული ხიფათი წამოვიდა საერთაშორისო ასპარეზზე. მე ამ საკითხს დღეს არ გავარჩევ, მაგრამ ხელისუფლებას ვეტყვი, რომ აი ეს ვენის პროცესები, რაც მიმდინარეობს, ძალიან არ მომწონს, ძალიან არ მომწონს ევროპა რუსეთს უთქმება ისევ. და მე ისე იმიშიში მიჩდება, ერთი იმედი მაქვს, რომ უკრაინა ჩვენთან ერთად არის ამას თქოთ უღელში გაბმული, რომ არ მოხდეს ისე, დაიცვან ესე იგი სირიაში მშვიდობა და დაავიწყდეთ საქართველო და უკრაინა და მისი პრობლემატიკა და ჰოლანდიის და სხვების განცხადებები, რომ რუსეთთან ურთიერთობა უნდა აღდგეს და იქ ესე იგი ამის ესე იგი ყველა სანქცია მოიხსნას, უკვე ამის ეჭვს მიტოვებს მე. არა, ეჭვი რა თქმა უნდა არის. მე დავამატებ ნუგზარ იმ ფონზე, როდესაც საქართველო არ იყო მონაწილე იმ სამხრივი მოლაპარაკებებში, რომელიც ნიუ-იორკში შედგა გაეროს ეგიდით. საქართველო არ არის მონაწილე არც ერთი სხვა ევროპული კონფერენციების ევროპული ეგიდით. არსაც საქართველო არ ჩანს, უკრაინა ჩანს, მაგრამ იქაც ისეთი შტაბეჭილება მჩება, რომ უკრაინას უფრო თავზე ხელს უსვამენ და აწყნარებენ, თორე რა ხდება სინამდვილეში არ ვიცი და უცებ რუსეთი ხდება კარგი მოთამაშე. აქ შეიძლება ეს გასაგებია ყველაფერი, თუ იმას შემდეგ რაც სირიაში სამხედრო ნაწილები უბრალოდ ავიაცია შეიყვანა და დაიწყო თქვათ იქ დაბომბა, იმის მერე შეიცვალა რადიკალურად შეიცვალა რუსეთის მიმართ ევროპის განწყობა. მაგრამ აქ ახლა ახსენეს დათმობა, შეიძლება ესეც იყოს დიპლომატიური ნაბიჯი, რომ ამ დათმობით უნდა უდათ რომ ალბათ ფიქრობენ რომ პუტინის ესეთი ზედმეტი ეს აგრესია უდრავ დააცხრო. შეიძლება, იმიტომ რომ ნახეს იმ რუსეთი არის ის ქვეყანა, ვისაც რაც უფრო ძაფრად უწევენ წინააღმდეგობას,
აი ეს რეაქციაც მოდის ისე. Ну, გზა ვის ხარძე მე ეს მაგვილებს? ვის და რის ხარძე? Ну, ეხლა აქ ჩვენ ევროპას ნუ მოთხოვთ რომ იმართ, რა ქვია, ძალიან მეტი ჰუმანურობა და ეს გამოიჩინოს. ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილე. ხარძე რა თქმა უნდა. ძალიან დიდი სიფრთხილე. ხარძე და სხვა ქვეყნების ხარძე. ძალიან დიდი სიფრთხილე უნდა გამოიჩინოს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ, აი აქ არ უნდა მოისუსტოთ ბატონებო, როდესაც ქვეყნის ინტერესებს ეხება, იმიტომ რომ მე ახლა გამახსენდა ბატონი ავალიშვილის ჩანაწერები, როდესაც საქმე ეხება საქართველოს გაწევრიანებას ერთა ლიგაში და მისი ეს მონახაზი თუ რა ხდებოდა იქ და აი ჩვენი ძირითადი თემა არის ემიგრაცია დღეს და მოდი ვისაუბროთ რისი გაკეთება შეიძლება დღეს ემიგრანტებთან ერთად საქართველოსთვის რა კეთდებოდა ემიგრანტებთან ერთად საქართველოსთვის და სად დაუშვეს ჩვენმა ემიგრანტებმა შეცდომა რა გააკეთეს კარგი ну райго ну მთელი ეს მოვლენები განვიხილოთ ვიცი რომ ახლა ამასთან დაკავშირებით ჩატარდა გორის სახელმწიფო უნივერსიტეტში კონფერენცია კი გუშინელო გორს 80 წელს შესრულებია გორის უნივერსიტეტს მიულოცავ იუბილარები არიან და ხალბატონო მაია თქვენ გადმოგცემ სიტყვას რასთან დაკავშირებით იყო ეს კონფერენცია რას ეხებოდა ჩვენ ემიგრაციის კონფერენცია ეწნებოდა გიორგი მაჩაბელის ხსოვნას იყო ძალიან მაღალი დონის კონფერენცია, იყვნენ მოწვეულები, მკვლევარი მეცნიერები და ყველამ წარმოადგინა და ისაუბრა გიორგი მაჩაბელზე. Ну, მისი ღვაწლი საქართველოს წინაშე იქნა განხილული. იყო მისი გამოგონებების შესახებ, იყო რაღაც ნაკლოვანებებზე საუბარი, მაგრამ საერთო ჯამში იმ დროინდელი ემიგრანტები, პირველი ნაკადის ემიგრანტები, ყოველთვის ცდილობდნენ რომ მართალია ფიზიკურად ისინი იყოფებოდნენ ემიგრაციაში, მაგრამ სულიერად ყოველთვის თავიანთ სამშობლოში იყვნენ. თავიანთი სამშობლოს კეთილდღეობისათვის ზრუნავდნენ და აკეთებდნენ პატრიოტულ საქმეს. რაიმე აი ხوار პარალელი ხوار გაგიტარებია დღევანდელ ემიგრაციასა და მაშინდელ შორის ეს ხوار მომხდარა. ეს რა არის? ძალიან დიდი განსხვავებაა. საერთო ჯამში ემიგრაცია ყველა ხალხისთვის ის ძველი იყო თუ ახალი იყო ყველასთვის ძალიან მტკივნეული თემაა. მართალია ისინი იძულებით წავიდნენ დღეს შეიძლება თვითონ თავის სურვილით მიდიან, მაგრამ ეს არა იძულება, ხო, ესე ხო. და მაინც მტკივნეულია ყველა ადამიანისათვის და რა თქმა უნდა ჩვენ უფრო პირველი მეორე ნაკადის ემიგრანტები უფრო მეტად პატრიოტები ჩანან, უფრო მეტ საქმეს, უფრო მეტი ღვაწლი აქვს საქართველოს წინაშე, ვიდრე ხა თანამედროვე ემიგრანტები. ესენ უკვე პირადი ინტერესებიდან გამომდინარე. არა, მე მაგაში ხა ვერ დაგეთ თანამედროვე ემიგრანტებმა გადაარჩინეს დღევანდელი საქართველოს. აი ეს არის იმდრო, კი გასაგებია. კი, კი. აი ეს უნდა ესენ შეხედოთ, იმიტომ რომ ის გასაგები ის პირველი და მეორე მეტალღის ემიგრანტებს თორემ პოლიტიკური კუთხით გასაგებია, მაშინ საქართველო იყო ოკუპირებული და ისინი თქვა აგრძელებდნენ ბრძოლას აი ამ საქართველოს აღიარებისათვის ყველაფერი. ეს ემიგრაცია რომელიც არის ახლა ეს არ მეოთხეა თუ მეხუთეა რომელი ტალღა არის, არა ეს? აი ბოლო 25 წელს არის. რა თქმა უნდა ისინი შეიძლება ამ კუთხით ნაკლებს აკეთებენ. ხო? მაგრამ საუბრობთ იმაზე ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი იმის მერე თუ ეს საქართველოს საერთოდ არსებობს აქ ეკონომიურად, ხო? აი ესე რამდენი მილიარდი არის შემოსული კიდე. ანუ ჩვენ თორემ მაგათ ესეთი მატერიალური დახმარება არ გაუწევია. სხვა დახმარება, სხვა სახის იყო. ეს არის სულთან ეგ ახლა სხვა პრობლემა საქართველოს წინაშე. და აკვირდი, მაშინ იყო სხვა პრობლემა. საქართველო არ არსებობს, ოკუპირებული არ არსებობს, ხო საერთოდ? ხო, არა, მაშინ იმათი მიზანი პრობლემა იყო. იმათი დაგვედ იმათი მიზანი სხვა იყო. ერევა საქართველოს დამოუკიდებელია, ხო? სხვა სხვა პრობლემა, ნუ ის პრობლემები აღარ არის. რაც ახლა უჭირს საქართველოს ეს ემიგრაცია ამას აკეთებს. აქ უბრალოდ სხვა მომენტია, აი რაზეც გიორგი თქვა, ეს არის თვითონ ხელისუფლება როგორ იყენებს აი ამ ემიგრაციას. აი ამდენად არის რამდენად მისაშუალებელი მაშინ ხო აი მაია მაშინ ამის საშუალება არ ქონდა. მაშინ ემიგრაცია აი გასხოვები თვითონ იყო აქტიური ემიგრაცია და დღევანდელი ჩვენი ემიგრაცია არ არის აქტიური. აი მაგალითად ივანიშვილმა გამოაცხადა რომ ეს ფონდს ქმნის რა. თანაინვესტირების ფონდს. რატომ სხვა ემიგრანტები ჩვენ მარტო ბიძინა ივანიშვილი ხო არ არის არა საქართველოში ერთ-ერთი მილიარდერიც კი სხვებიც არიან. რატომ არ არის რომ ამ თანაინვესტირების ფონდში ქართულმა ემიგრაცია თავეწვლილი შეიტანოს? ჩვენ ვიცით რომ ძალიან ბევრი ძლიერი ბიზნესები და ამას გარდა ჩვეულებრივ საშუალო ბიზნესმაც შექმნა ქვეყნისთვის რაღაც ერთიანი
თუნდაც პოლიტიკური სისტემის რეფორმებისთვის საჭირო ფონდი, თუნდაც ეკონომიკური სისტემის, თუნდაც სამართლებრივი სისტემის, რატომ არის, რომ ემიგრაცია დღეს არ უყურებს საქართველოს როგორც სამშობლოს და თუ გაიქცა, იმადგან განსხვავებებს დაბრუნება უნდა და საქართველოში, რატომღაც ესე იგი, ჩვენი ბრალი არის ძირითადად, ეს სახელმწიფოს ბრალი, რა თქმა უნდა, რომ ვერ ბრუნდებიან და ჩვენ არაერთხელ გვითხრა, რომ თავისუფალი მიმოსვლა ამითვის არის საჭირო, დაბრუნდნენ და სახელმწიფოს კეთილმი უნდა ინებოს, რომ შრომის უფლებები დაცული იყოს ქართველი ემიგრანტების საერთაშორისო დონეზე, არაკეთებს ლეგალურად იყო, რა თქმა უნდა და ბევრად უკეთესი სიტუაცია. ეს კი გასაგებია, ვინც ლეგალურად არის, აი მათ არა აქვს, მე მგონი ის განცდა, რომ არა იქიდან ჭკუას კარგად მარიგებენ, ეს გააკეთე, ეს გააკეთე, ეს გააკეთე და ეს კარგი, ეს ცუდი, იქიდან ესე თუ შეაგინე რუსეთს გემრიელად, გულის მოსაფხანად უნდა, მაგრამ მე რო 30 კილომეტრში აქ სარაკეტო სისტემები მაქვს დაყენებული, მაგაზე არ ფიქრობენ რომ ამობუგავს თბილისს. ასეთ ნერვებზე, ასეთ ვერც ერთი ევროპული სახელმწიფო ვერ იცხოვრებდა, ხო? საქართველოს ცხოვრო, ჩვენ ჩავლით 400 მეტრში უკვე საოკუპაციო ზოლია. დახმარება ჭირდება, რა თქმა უნდა, იურიდიულ დახმარებით ქართველ იმგენს რა დევნილებს. არაერთხელ მითქვია მარი, რომ მე ცალი მხარი მოჭრილი მაქვს იმის გამო, რომ არა მაქვს საერთაშორისო სამართალი დამთავრებული და ეს ცოდნა არა მაქვს. როგორ ერთი იურისტთა ჯგუფი, ადვოკატთა ჯგუფი ვერ უნდა მოხერხდეს, რომ ამ დევნილ ადამიანებს ვირა დაკარგა, რა ქონება დაკარგა, რომ საბჭელები შევიდეს სტრასბურგში, ჰააგაში. აი ეს უნდა აკეთოს ემიგრანტი. მე დარწმუნებული ვარ, ეს ჩვენი ძველი ემიგრაცია იმდენად იყო მოწადინებული. აი ესე მდგომარეობაში სერიოზულ დახმარებას გაუწევს და ქართულ სახელმწიფოს, მე თვითონ შესაძლოა შეხედავდეს, რომ ხელისუფლება ხო არა, უნდა იყოს თვითონ სახელმწიფოდან მეტი ინტერესი, ალბათ ნუ თანხების რაღაც ნაწილიც უნდა იყოს გამოყოფილი, იმიტომ იქ უკვე ახლა მეორე მესამე თაობის ემიგრანტები რო არიან, მათი დამოკიდებულება უკვე სხვანაირი არის. თუ ადრე თანხებს თქვათ აგზავნებს, ეს აღარ გამოგზავნებს, ფიქრობს რომ აი თვითონ ქვეყანამაც სახელმწიფოდან ჩადოს რაღაც ინვესტიცია და ისინიც რა თქმა უნდა რაღაც თანხებს გაიღებენ. ახლა გუშინ ამაზე იყო საუბარი არაერთხელ კონფერენციაზე და მე თანხმებით რომ სენონში იქ ყველაზე მძლავრი ცენტრი, კულტურული ცენტრი არა პარიზი და ლევილი იყო, არამედ კონსტანტინოპოლი, სტამბოლი იყო და რატომ იყო იქ იყო ეს ძალიან დიდი და ეხლაც არის ეს კულტურული სავანე, ეს კათოლიკური ტაძარი, მონასტერი, სტამბა, ბიბლიოთეკა, სასტუმრო რომელიც იყო იქ და ფაქტობრივად ეს ემიგრანტები თვეობით იქ ცხოვრობდნენ. ექვთიმე თაყაიშვილი თავის საგანძურთან ერთად 3 თვე იყო იქ. ხო და სამწუხაროდ ყოველ წელს მიხდება იქ ჩასვლა და არიან რამდენიმე კვლევარი, ვინც ჩადის იმ არქივზე მუშაობს და თქვა აი შუშანა ფუტკარაძე არის ბათუმის უნივერსიტეტის პროფესორი, რომელსაც რამდენიმე წიგნი გამოსაკიდებს ეს არქივის მასალები სტამბოლის. არა იქა და სამწუხაროდ ის არის 4 სართულიანი შენობა არის. ხო უბრალოდ ისინი ვეღარულიან და აღარ ჭირდება და ეს მიტოებული არის. უბრალოდ უნდა ეხა იმას რესტავრაცია, მაგრამ თავი არის ეს რომ სახელმწიფოს როლი უნდა ჩანეს თურქეთში მიდგომა სხვანაი. იქ თუ ნახევრ ეს სახელმწიფო არის ჩართული, ყველა კარი გაიხსნება. ვიდრე თქვა ვიღაცამ კერძო ადამიანო ინიციატივა გამოვალოს. მაგაზე არაერთხელ დავწერე წინა წლებში, ვამოდი რომ ეს აგერო საქმეთა სამინისტრო, ან იქ რაღაც კულტურის ცენტრი მოაწყოს საქართველოს და ურთიერთობს. იქ არის 11 კულტურის ცენტრია. თვითონ თურქეთში მაცხოვრები ჩვენებურები რო იქაური ქართველები მათ აქვს. უკვე იცით რომ ეს ქართული ენის შესწავლას დაიწყეს, აქედანაც მიწვეს, აი ერაგლი კაკაბაძე წავიდა და იქ უკვე ერთი წელი ზუსტად აი გუშინ წინ შესრულდა, რაც სტამბოლში ასწავლის იქ იქაურებს ქართულ ენას. იქ არიან იქაური ჩვენებურების და ნუ რამდენიმე თურქიც არის. ეთნიკური თურქი, ვისაც საინტერესოა ქართული შესაძლო. ანუ ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია არაფრის არ არის. არის სამწუხარო, იმიტომ რომ ისიც მარტო კერძო თქვათ ინვესტორები არის. სახელმწიფო იმათან თქვათ ისე ინდენს არ გააკეთეს რამდენის საქართველოს საქართველოს ხიდა როი. მუშაობს ეს სასტუმრო რომელიც თქვენ. არის იქ არაფერი არ ეს არის დაკეტილი. დაკეტილი. არა ეს დაკეტილი უბრალოდ ინახავენ. რა წამოვიდეთ იქ არა საქართველოს ეკუთვნის კიდე. არ ეკუთვნის. არა, ის საქართველოს არ ეკუთვნის, არც ეკუთვნოდა საქართველოს. ეს კერძო პირს ეკუთვნის. არა, კერძო პირის არ არის, ის არის საკრებულოს, კათოლიკური საკრებულოს. იქ სულ რამდენიმე კაცი არის. სამრევლო საბჭო რაც არის. არა, სიმონ ზაზაძე არის ახლა, ნუ ის არის ვინც პატრონობს და კიდე არის რამდენიმე თქვა ქართველი და სხვა შეიძლება ეს არის საინტერესო. ისინი 99% მუსლიმები არიან. ის ქართველი ვინც პატრონობს ახლა ეს ზაზაძე ქრისტიანთან და ჩემი მუსლიმებია.
ისინი გადასახაც ერთიან ყველაფერი, მაგრამ აი სადაც კულტურის ცენტრი რო იყოს ყველაფერი, ეს უნდა სახელმწიფომ გადადგას. ნაბიჯები და თურქეთის რესპუბლიკას უფრო წამოამხრი. თორე ის ახლა ოპატრონთ არ არის, უულიან, მაგრამ ეს ის არის, ის უნდა იყოს მართლა კულტურის ცენტრი. Ну თუ გისმენენ იმედია ცოტა გამოიფხი კამეგურებს, იმიტომ რომ ახლა მე რა უთხრა ხალბატონო მაია, მე ვერ ვეტყვი რომ აიღონ და ესე იგი როგორ მუშაობს სომხური ეს დიასპორები, როგორ მუშაობს სომხური დიასპორა სამინისტროებთან, რა ღონიძებებს აკეთებენ, ელემენტარად უნდა აიღონ და გადმოიწერონ მაინც და ესე იმუშაონ. ხა თან გაყოფილია ევროპასთან ურთიერთობის სამინისტრო ცალკია, საგარეო ცალკია, ეს დიასპორებთან ორი დეპარტამენტია, საგარეო საქმეთა სამინისტროში ევროპასთან ურთიერთობის ორი დეპარტამენტი არის. და ყველაფერი ცალცალკია და ისეა დაშლი, როგორც ეთყობა ცოტა გაგვიჭirdება ჩვენ ასე მუშაობა რა, ამიტომაც არის მე შესაბამის შედეგები. ხო, ანუ ეს არის ძალიან სერიოზული თურქეთს რაც შეეხება, იქ რამდენიმე მილიონი არის აი ეს ეთნიკურად ქართველი ლაზები ასევე, იქ ტელევიზიაც კი ინტერნეტ ტელევიზია ლაზური არის, ეს რადიო არის, არის უამრავი ფოლკლორული ანსამბლები. ასევე თქვათ უკვე ძალიან ბევრი ადგილზე გაიხსნა სკოლები, სადაც აი სკოლები კი არ გაიხსნა უბრალოდ იმ არსებულ სახელმწიფო სკოლებში, სადაც აი ქართული ენის შესწავლა არის. ეს შარშან მიიღეს ეს კანონი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უკვე თითქმის ძალიან ბევრი ადგილზე, სადაც კი აი კომპაქტურად ცხოვრობენ ჩვენებურები, იქ მათ მიაღწიეს, რომ უკვე გაიხსნა ეს კურსებივით არის ხო იმ სკოლაში. ძალიან კარგი თუ ასე. საკვირაო სკოლები ხო საბერძნეთშიც არის უკვე ქართული დიასპორა შექმნილი და საკვირაო სკოლებიც გახსნილია, ჟურნალ-გაზეთებიც გამოდის ქართულ ენაზე. აი საკვირაო სკოლა სულ სხვა რამე არის, გასაგებია, ეგეც უნდა იყოს საკვირაო სკოლა, საკეთებს იქ საელჩო. ხო, ცალკეა, სადაც კვირას მოდიან, ეს ვინც არის ლეგალურად ჩასული, იმათი ბავშვებისათვის ენა როარ დავიწყოთ. ეხლა თუ ავიღებ ჩვენ მაგალითად ეს სხვა პრობლემა. თურქეთში ისინი ემიგრანტები არ არის, ისინი თავის ტერიტორიაზე ცხოვრობენ. ის სხვა პრობლემა არის და ეს ის გადასახლე ზმირში და იმაში გადასახლებულები არიან. ისინი გადასახლებულები არიან. სერიოზული გადასახლებები იყო. შიდა გადასახლება ქვია ხოლმე. მე რა მაინტერესებს, განათლების სამინისტროს არ აქვს ხალბატონო მაია რაიმე პროგრამა თუ ვიცით, რომელიც ჩვენ აი ახალგაზრდობას დაეხმარება, არა მარტო თურქეთში, არამედ თუნდაც ემიგრანტ ბავშვებს. რაც თანხები თუ არის გამოყოფილი, ან თქვენ თუ იცით რაიმე. ასეთი რამ არ არსებობს საერთოდ ასეთი დახმარება, რომ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოება იყო მე-19 საუკუნე. არა, მე ვიცი რა პროგრამას ამზადებდნენ ისინი, თვითონ პროგრამას განათლების სამინისტრო ამზადებდა. სახელმწიფოები ისინი მზადდება იმ აი საკვირაო სკოლებისათვის, კი ბატონო. მე ყველაფერი ესე ყველაფერი და ეხლა რატომ რაც კეთდებოდა მე-19 საუკუნეში, რასაც ის სულ განათლებული ადამიანები აკეთებდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, რატომ არ შეიძლება ის გაკეთდეს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, როცა ხელისუფლება არსებობს და როცა სახელმწიფო გაკეთდა. ამას რაღაც სერიოზული განსაკუთრებული თანხები არ არის. კი არის, რამდენიმე მოხსენება შეეხო მაგალითად აი გუშინაცემ ჯანელიძის შესახებ, რომელიც გერმანიაში იყო, აი ამ კუთხით მოვაწეოდა. მაგრამ ძალიან ბევრი არ გაკეთებული, თქვა აი ამ პირველ და მეორე თაობის ემიგრანტებს, აი ამ კულტურულ ურთიერთობა რაც არის. აი ამ კუთხით ძალიან ბევრია გაკეთებული. თან მებრძოლი ხალხი იყო რაღაც, სული ჰქონდათ ეს მებრძოლი სული და ქვეყნის ინტერესებისთვის ამოღებული იმძოდნენ. მაჩაბელი პატარა ავანტიურისტიც კი იყო, ხო? სერიოზული. თუ პატარა არა, სერიოზული ავანტიურისტი. რამე თავგადასავალი გაიხსენეთ რაღაცა თუ იყო ამაზე. Ну, ხა თავასე ძირითადად ესეთი აი ამ ქალებთან დაკავშირები და ის, ну, ის პარფიუმე რაც არის, ну, დღესაც არის გამონდეს, მართლა ეს არაჩვეულებრივი. იარაღით რო შემოდიოდა საქართველოს ასაღება და თავის რაღაცა წყალქვეშა გემები. კი, კი, რა უნდა გერმანიასთან ურთიერთობა და ისიც კი სცადა, რომ თავისი ძმიშვილი ვილჰელმ მეორის ვაჟზე დაეკორწინებია, რომ ამით ნათესაური კავშირი გამტკიცებულიყო, რომ გერმანელების ფარველობის ქვეშ ყოფილი. იქ მერე იყო დივნების ოჯახი, იყო ძალიან საინტერესო დივნების, მასვე დამალევინ ეგეთი ისენი. ორივე ძალიან მაგარ ცნობის უბოხემაში იყვნენ. კი, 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 ძალიან საინტერესო. იყო არაჩვეულებრივი მოხსენების პარტა ნაცვლიშვილს ქონდა ქართველ ოლიმპიელებზე, პირველ ქართველ ოლიმპიელებზე და ჩვენ ვიცით, რომ აი თქვათ იმ საბჭოთა პერიოდიდან ვანგარიშებდით, მაგრამ აი მეაკვლია მასალებს, რომ 1912 წლის ოლიმპიადაზეც კი რუსეთის იმპერიის
წარმომადგენელი ხოლმე ქართველები მონაწილეობდნენ 1912 წლის ოლიმპიადაზეც კი. და რაბჭო ჩვენ რატო გავიწყლებ მეხსიერებაში რატო გავარებით ოღონდ ისინი იყვნენ რატო გვაქ მეხსიერებაში ასეთი ჩავარდნები რომ ეს უკვე გავლილ დეჟავიუ რატო გვემართება ის ადამიანები მუშაობდნენ აკეთებდნენ შრომობდნენ თავის ქვეყნას ეხლა გამოდის რომ თედიაშვილი დღეს ცოცხალია შიმშილობს და ახსოვთ და ის ადამიანები ეს ოლიმპიელები რომელიც პირველ ოლიმპიადაში ისინი აღარ გვახსოვს და მე გვარები არის სხვა შორის ამაზეც იყო გააკეთა კომენტარი ბადა ნაცულშვილმა ეს ოლიმპიური თამაშები ესეთი პოპულარული როა და ესე ძალიან დიდი მსოფლიო მოვლენა ეს სხვა შორის არის გერმანიის და ჰიტლერის დამსახურება და იმ 1936 წლის მიუნხენის ოლიმპიადიდან გახდა ეს ოლიმპიური თამაშები ესე პრესტიჟული თორე მაშინ ჩვეულებრივი იყო მაშინ ევროპის ჩემპიონატი ბევრი დიდი დატვირთვა ჰქონდა ვიდრე ოლიმპიური თამაშები ესეც არის არ ვიცი, არ ვიცი, ახლა რა როგორ იყო, მაგრამ რა თქმა უნდა, ის საინფორმაციო საშუალება. ყოველ შემთხვევაში 4 ოლიმპიელი, მაჩვენ 4 ოლიმპიელი ქართველი, რომლებიც აი ცარიზმის დროს, რუსეთის იმპერიის დროს, რა თქმა უნდა, რუსეთის სახელით, მაგრამ ისინი ქართველები იყვნენ, იღებდნენ მონაწილეობას ამ ოლიმპიურ თამაშებში. მე რატო შევადარე, იცი, აი მაშინდელი ქართული ემიგრაცია, დღევანდელი ემიგრაციას, დღევანდელი ემიგრაციას ჭირდება რაღაც აი შეჩვეული ეს საბჭოთა კავშირი და გამოსული ადამიანები, დათგუნულები, მეჩვენებები, რაღაცა ვიღაცა გზის გამკვლევი ჭირდება მიმართულების მიწვევ. ისე რომ თვითონ დაკომპლექსებულია, თავად იყვნენ ჭირდებოდათ ეს პირველ მეორე ნაკაც, მაგრამ ის გამოჩნდნენ ისეთები, აი მაგალითად ვიქტორ ნოზაძემ რომელმა დაარსა გამოუშვა ჟურნალი კავკასიონი და მან თელი სტუდენტები და ახალგაზრდობა ეს იმიტომ რომ მათ შეეძლოთ გაერთიანება ხო აი გლობალური ემიგრაციას რატომ არა აქვს თვით იგივე გრიგოლ რობაქიძე რა კალისტრატესალია ბედი ქართლის აი ცდილობდნენ რომ ეს ყველა არ გაფანტულიყვნენ და შეეკრიბათ ერთად და არ დაკარგულიყო ი ქართული ნიჭი ქართული კულტურა და ინტეგრირებას ახდენდნენ ხო ევროპულ კულტურას და ჩვენ დღეს რო გლობალიზაციაზე საუბრობთ გლობალიზაცია დაწყებული იყო და უკვე ფაქტიურად ევროპამ გაიწია ალექსანდრე მაკედონელმა დაიწყო ჯერ კიდევ ქრისტიანობა გლობალიზაცია არა რა თქმა უნდა სოფლიო რელიგიები არის გლობალიზაცია კიდევ აი იგივე ემიგრანტია ემიგრაცია რით განსხვავდება კიდევ ყველა იყო რაღაცა უნიკალური პიროვნება რა მარტოც რომ აღმოჩენილი იყო აი სიფქვაზე და კლდეზე დასახლდებო და ახლობით ეგეთი მომენტი აი აფხაზი რო იყო გვარად და აფხაზური ბაღი დღესაც თუ არ ვცდები შემორჩენილია კანადაში მთელი კანადა გადაყვა იმას დაანგრევა უნდოდათ განადგურება უნდოდათ და სახლები ვერ აშენეს და კანადაში დაიცვეს ის აფხაზური ბაღი და თბილისში აქ იპოტორზე ვერ თონაც აი ეს ბესტავაშვილი რომელიც პირველი კაცია ვინც ინგლისში ადამი გაახარა ეს ეს გორიდან იყო წასული ეს ემიგრანტი იყო ეს ესეც ცნობილი ის არის რომ ვინც პირველად ეს ლონდონში ცხოვრობდა ლონდონთან და სადა თავის ბაღში ატამი გაახარა და ეს და ეს ჯგუფები იკრიბებოდნენ, აკეთებდნენ ქართულ საქმეს, ქვეყანა აღარ არსებობდა, მაგრამ თავის სამშობლოზე ბედი აღელვებდა. კი, რა თქმა უნდა, შეერთებულ შტატებში პაპავები იყვნენ, არგენტინაში, იქ სულ კავშირი ჰქონდა. ეს კი არა, როდესაც აქედან ჩადიოდნენ, აი ეს სხვა შორის ეფრემ მეორე პირველად როდესაც ჩავიდა 1962 წელს სოფლიო ეკლესია და საბჭოში როცა გაწევრიან და საქართველოს ეკლესია. აი მაშინვე უკვე რომ გაიგეს, იქ პირველი შეხვედრა იყო შეხვდნენ პატრიარქს. მე როცა ეს კათოლიკოსის ფორუმები ტარდებოდა, სხვადასხვა სიმპოზიუმები და აქედაც მეცნიერები მიდიოდნენ, აი ჩამოდიოდა ხო აი ვიქტორ ნოზაძე ვახსენ გუში მაგასაც შეეხო ქალბატონი მაია თავის მოხსენებაში. როცა მიდიოდნენ აქედა, აი გიორგი ჩიტა იყო, ვერა ბარდაველიძე ისინი როცა გაქონდათ აი ეს მოხსენებები და გადიოდ. აი იქ ახერხებდნენ რომ შეხვედროდნენ. ინო გასაგებია მათ ეს უშრობა დაყვებოდათ აკონტროლებდათ მაგრამ იყო აი ეს სამეცნიერო კონფერენციის ადგილი სადაც შეეძლოთ ერთად გამოსულიყო კულუარებში ერთად ესაუბრათ ინფორმაცია გაეცვალათ ფონდიც იყო კი ფონდი რომ ვისაც არ ქონდა გზის ფული იმდენად უჭირდათ ინტელიგენციას რომ აი ამით ეხმარებოდნენ ძალიან ხშირად რომ კვლევას ვაკეთებ ჩანს რომ აი 5 დოლარი რამხელა ფული იყო მათთვის. და მაშინ დიდი ფული იყო 5 დოლარი. გადაგზავნას რომ ყველა ერთად შეკრებელიყვნენ. მე სხვადასხვის ესეც გავა გუშრებამ და აქედან რო იყო გადიო პროგრამაში შევეწერო აი ქართველი მეცნიერები მონაწილეობენ. მე მოსკოვიდან ვიღაც რუს პროფესორს გააგზავნიდნენ ხოლმე უკვე. იქ რომ მოხსენება წაიკითხა. ესეც იყო.
მაგრამ მიუხედავად ამისა, ესე იგი რამდენი გაწვლილი აქვს შეტანილი, თქვათ, აი ამ კულტურის თვალსაზრისით. ძალიან. რა შეიძლება ახლა ჩვენ გავაკეთოთ და ურჩიოთ ქართულ ემიგრაციასო თვითონ რა უნდა გააკეთოს? ხო, ჩემი მოსაზრება ასეთია. პირველ რიგში თუნდაც $100 რომელსაც აკეთ აგზავნიან, მოაკლონ $50, მაგრამ იქვე გააკეთონ ქართული ფონდი. ქართული ფონდიდან დაიწყონ თვითონ დაფინანსება იმ წერაკითხვის და ბავშვების მომზადება, პატარა ქართული კულტურის ცენტრების შექმნა ელემენტარულად, ქართული პოლიტიკის ცენტრების შექმნა, ანუ ქვეყანას დაეხმაროს საგარეო პოლიტიკაში, იმიტომ რომ ძალიან ესე იგი ასე ვთქვათ, მეათე ხარისხოვანი თემაა საქართველოს მსოფლიოში. რაც პრინციპში აქვთ ახლა თუ აღეთ, აი ბალტიის ქვეყნები, კიდე სხვა ბევრი პატარა ქვეყანა, ახლა ემიგრაცია ყველა ქვეყანას აღავს. იმათ აქვს შექმნის, აი ეს არის მე. იყვნენ ახლა ზაფხულზე. შესანიშნავი დიასპორები აქვთ ლიტვას, ლატვიასა, ესტონეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, შესანიშნავი ლობისტები. მე რა, რომ პატარა ქვეყნებია, პატარა რა ცოტა რაოდენობა მოსახლეობის. აი ამერიკის შეერთებულ შტატებიდან იყვნენ ჩამოსული ნიუ-იორკიდან მგონი ქართული ანსამბლის ამფულზე, ფესვები, რომელმაც გრიბოედოვის თეატრში კონცერტი ჩაატარა და და ეს ერთი დაზარალებულებს დაეხმარნენ. აი ესეთი ძალიან იშვიათი 1-2 გამო, ესე იგი შესაძლებელია, რატომ არ უნდა გაკეთდეს? ესე იგი ფულის გადმორიცხვა აქეთ კარგია, მაგრამ ძალიან უკეთესია თუ კი ეს 2 მილიონ ნახევარზე მეტია უკვე ქართული. სხვადასხვა ეს ლატვია და ესტონეთს რო აღსენენ და რო მიიღეს ნატოში თავიდან ყველაფერი. მე მახსოვს 97-99 წლებში როცა ვიყავი ნატოს სწავლებებს, იმათი ემიგრაცია, რომლებიც იქ ცხოვრობენ და თქვათ ეგუთნით ის რაღაც პატარა სამკვირიანი შვებულება, იმ ორ კვირა თავის შვებულებას ატარებდნენ აი ამ სამხედრო ნაწილებთან ერთად, როგორ თარჯიმნები ეხმარებოდა რაღაც, მაგრამ გვერდში ედგე. აი ისინი აი ამ თავის დახმარებით მუშაობდნენ იმაზე, რომ ეს ქვეყნები, თავისი ქვეყნები შესულიყო ამ ნატოში და გაწევრიანებულიყო. ეს უჩანდა, მახსოვს იქ რო ვიყავი, ჟურნალისტი იყო მაშინ. პირველი არხიდან გივი ბახრაძე იმანან კიდე საღნეს აი დააკვირდი, ყველა ქვეყნიდან არიან მოსულები ეს ემიგრანტები და თავის 24 ქვეყანა იყო ხო ჩასული, ეხა იქიდან უმეტესობა მაშინ ასეთი არ იყო ნატოს წევრი, ხო, ყველა ქვეყანას თავის ემიგრაცია იყო ჩამოსული და ლობირებდნენ, ხო, ქართული არც ერთი არ იყო. შეიძლება ესეთი ბევრი რამე საგამოფენო ცენტრების გაკეთება, რაღაცა, ნუ კონცერტების ორგანიზება ქართულის, რა ხო, მე ხა ვიცი ახლა ესე რატომ არა, ეს ყველა რატომ არა, არალეგალურად არის, მაგრამ პირიქით მე მინდა თქვა, რომ როცა ის არალეგალი აი ამ კუთხით, კულტურული კუთხით გამოიჩენს თავს, არა კრიმინალი და რა, მას მეტი შანსი აქვს რომ ლეგალიზაცია. ერთ რამეს ვეთქვი, რომ 5-6 წელიწადზე მეტი თუ ყველაზე ცუდი ვარიანტია იმაში, რა ქვია, ბრიტანეთში 6 წელიწად მეტი ვინც ცხოვრობს იმას ხელს ვერ დააკარებს, ვერ დანარჩენებს ვერ დააკარებენ, მიდის უკვე სულ სხვა პროცესები ევროპაში, ნურაფრის ნუგეშინია ჩემოკარგებო, იაქტიურებ ქვეყანას არ დაარღვიონ, კანონი არ დაარღვიოთ, ესე იგი რატომ უნდა იყოს ქართული საქართველოს დღეს ასოცირებული რაღაც კრიმინალთან და აქ ჩვენ ვიგებთ უნდა რაღაც კრიმინალ, თუმცა ადამიანს მუშაობას უკრძალავ და მას ესე იგი იატაკქვეშეთში და ესეთ ჩარჩოებში აქცევ, ის იძულებულია მე ეს სარჩო რაღაცით მოიპოვოს. ამ ქვეყნებისთვისაც ძალიან ცუდია ასე ვთქვათ არალეგალად დატოვება ამ ადამიანების. ერთი რო ქვეყანა არ მუშაობს, მაგრამ ნუ არ ვიცი, ისევ ამაზე გადავედი, არ მინდა ამაზე საუბარი, საერთოდ ესენი არ მაინტერესებს. უბრალოდ თვითონ ადგილზე ერთმანეთს დაეხმარო, რა მოხდება, ადვოკატის დახმარება ხო შეიძლება, იურიდიული დახმარება, ბევრს ეკუთვნის იქ უკვე ცხოვრების უფლება რა. და არ იციან სად არიან. ხო, ეგეც პრობლემა არის. ადამიანის უფლებების საკითხი საქართველოს არის მეათე ხარისხოვანი ქვეყანა. კი, მეათე, იმიტომ რომ მეათე ხარისხოვანი ვიყავთ, აი რა ვიცი. პრობლემა არის ერთი, რენა უნდა, კი, არა, ეს ეს. ყველანაირი, ესე ხა მოვიდა სახაროვის ადამიანის უფლებათა პრემია. საუდის არაბეთის მოქალაქე პატიმარმა მიიღო. ვერ გავიგე, ჩვენზე გაჭირებულები არიან, ციხეებით არის, ქართველები ციხეები დააოსეს რა. ხო, ხედავთ რა მდგომარეობა ქართველი ადამიანის უფლებების მდგომარეობა, როგორი ამ მდგომარეობა, ასე ვთქვათ, ტერიტორიებზე, აფხაზეთში, ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ცხინვალში პატრონი არ არის ერთი. ამიტომ ვამბობ, მე რომ მქონდა შესაძლებლობა და იურისტი, როგორც საერთო სამართლის სპეციალისტი რო იყო, ეს იქნებოდა, ნუ არ ვიცი,
კლონდაიკი იქნებოდა თუ იმას ესე ამერიკული ფილმები ნანახი გაქვთ იწებენ მოძებნიან ასეთ სარფიან საქმეებს შემდეგ შეიტანენ სასამართლოში სარჩიანს აი როგორც იუკოსის საქმე იყო მოიგებენ და იქიდან მიიღებენ პროცენტს ელემენტარულად დღეს გერმანიამ რო შეუშვას იუკოსის ესე იგი მოსარჩლეები გერმანიის ტერიტორიაზე აღსრულებაზე 50 მილიარდს იმ წუთში ამოაგლიჯავენ იმას რა ქვია გასპრომს იქიდან тоже узрамазарита сафрангетчи უკვე გადაწყვეტილება მიიღებული ეს არის სამსახურები რო კეთილი სენდისერება ესე კორუფციით კი არა აი ესეთი პატრიოსანი ლეგალური რა თქმა უნდა 20%-ს მოითხოვა შეიძლება დიდი თანხა წარმოიგინეთ ერთი 20000-მდე ტოლილი ხო არის იქიდან რა ქვია ცხინვალის ნორმალური იურიდიული საზოგადოება ნორმალური ესე იგი ადვოკატო ფირმა ძალიან დიდ ფულს გააკეთებდა მარტო აი ელემენტარულად პატარ-პატარა ფერმები ჰქონდათ, საწარმოები ჰქონდათ, სტოკჰოლმის არბიტრაჟოა 1000 ალტერნატიული გზა არის, ხო? იქ შეგვიძლია ჰააგაში შეიტანო, ისევ სტრასბურგში შეიტანო, საფრანგეთში შეიტანო. ახლა პოლონელები აპირებენ სხვაშორის, ის 100000 პოლონელია, ვინც უკრაინიდან გაასახლეს იმ 45 წელს, ისინი აპირებენ ახლა ამ სარჩელის შეტანას, იქ ну как деди конеба дакаргес хо деди სახელმწიფო რალიციის ოლში აი ეგეც მომენტი არის როდესაც ეს სახელმწიფო აღარ არსებობს ახლა ვის წინამდე შეიტანეს საჩოს იგი გერმანელებმაც ხო შეიძლება შეიტანონ მაშინ იგივე სუდეტის ოლში რომელიც გასახლებულები არიან ეს პროცესი თუ წავიდე ეს სხვა პროცესია სულ სხვა წაგვიყვან მე და დანცინგს მოითხოს ვიღაცა დანცკს და დამთავრდება მაგის არა აქ ვიღაცა არა იმას ვერ მოითხოვენ ის როგორც ომის გამჩაღებელი ოკუპანტი და ესეთ ფაშისტური სახელმწიფო ის არის მაგრამ აქ არის საუბარი პოლონეთზე რომელიც დაზარალდა პირველი სახელმწიფო დაზარალდა და აი ამ მოლოტოვ რიბენტროპის პაქტით საბჭოთა კავშირმა და ფაშისტურმა გერმანიამ მოახდინეს მინ გადაუხდის მე რა ამას. არა, მაგას არ უნდა გადაუხდის. უბრალოდ შეიძლება ეს გამოიტან სასამართლო თუ შეიძლება ეს არის შორეული პერსპექტივა, მაგრამ პირველად შეიძლება მეგობრული ხელშეკრულება გერმანიასთან პოლონეთმა გააფორმა ის ეს ისტორიისთვის. და მე შეიძლება შემოუტრიალდეთ ისე. ეს ცალსახად არ არის რა ისტორია. არის სამშვიდობო იყო, მაგრამ ეს იყო ქვეყნის გადანაწილებას. ეს არის ორ ქვეყანას შორის ხელშეკრულება მესამე ქვეყნის გადანაწილებასთან დაკავშირებით. სხვადასხვა საგარეოზე გადავედი და აი ათენში ისევ დაიწყო ესე იგი პირველი არჩევნები მოიგო კომუნისტური იდეოლოგიით ამ ადამიანს ფიბრასმა და მეორე არჩევნებზე სულ ცისარტყელას დროშები აფრიალა ისე მოიგო სასწაული მოხდა ეს ჯერი ფიქრეს რომ ასე გადავრჩებით ფულს არ გადავახდევინებთ მე მოიფიქრეს ბერძნებმა რომ ისე გამოვიცხადებ თავს ისე გადავრჩებით რა შეიძლება ფიქრობენ ისინი ხო რამენაირად აცდენ ამ ესე კი ეხლა 87000 აძლევენ 80 მილიარდს მილიარდს მაპატიეთ 1000 თქვი 87 მილიარდს აძლევენ და ესეც უნდათ ისე მიიღონ რომ კამრები არ შემოიჭრონ და ისინი კიდე 87 მილიარდს აძლევენ და ჩვენთან არის ხალხი რომელიც გვეუბნება ევროკავშირში სხვადასხვა ჩვენ მოსა იყო ეს ინისის თემა ძალიან კარგად თვლოს მაგას შევეხე და ზუსტად თქვი რომ მეთქი მისემენ საბერძნეთი მიიღებს იმ 86-7 მილიარდზე იყო საუბარი ხო მაგრამ მას თავიდანვე აძლევდნენ ნუგზარ მაგრამ ამათ რა საქმე რაშია ისევ უნდათ ყველაფერი იყოს ისევ ის კანონმდებლობა უცხოა ხო არა მაგათ უნდათ რომ ის რეკომ რეკომენდაციები რაც იყო ევროკავშირიდან რომ ის რა შეასრულა ხო რა თქმა უნდა იქ იყო პირველი ტრანში იყო 20 მილიარდი და შემდეგ იყო 86 მილიარდი მაგაზე იყო საუბარი 10 მილიონი რა ქვეყანა ხომ და მოახერხო რომ 320 მილიარდი და შენ ხო რა გაჩვენა ნაწილი ხო ჩვენთანაც ჩამოვიდა ხო ეს მოდი აი ქართული ემიგრაცია დღევანდელი ფაქტობრივად აი ესე მდგომარეობაშია თუ საბერძნეთზე ვარ დამოკი თუ საბერძნეთი უნდა მაინც ესე გამოიხედავს თვალში და მეტი სოციალური დახმარებები ექნება ჩვენ ანუ ისინი ორი თვალით გამოიხედა ცალი თვალით გამოიხედა თვალით ჩვენც რაღაცას იმას მაგრამ წინააღმდეგობაში ვართ მაინც ამ პროცესებთან ჩვენ ახლა როგორ შეიძლება ადამიანმა ვერ მოაგვარო შექვეყანაში საქმე და შენი მოსახლეობის ნახევარზე ჩვენ უნდა ვიყოთ 6 მილიონი და არა 7 მილიონი დაახლოებით ან 7 მილიონი ნახევარი ხო ახლა ფაქტობრივად ჩვენ ვართ 3 მილიონ 750000 ადამიანი არ ძალიან არ მომწონს ახლა ემიგრაცია. ორმაგი თან ვიძახი რომ ადამიანს სხვა გამოსავალი არ აქვს, უნდა გაიქცეს. აბა რა ქნა. დემოგრაფიულად დიდი საშიშროების წინაშე ვდგევართ, იმიტომ რომ უკვე ქვეყნიდან გასული ადამიანები, ეგ დაბადებული ბავშვები უკან არ დაბრუნდებიან, რა თქმა უნდა, ესენი. დიდი ალბათობით. მათი ენის პრობლემაც აქვთ იქ. ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ვარ. მოქალაქეობა მათია. რა თქმა უნდა, მოქალაქეობა და ესენი ვეღარ ეგუებიან, ხო?
თვითონ აქედან წასულები რო ჩამოდიან, ისინი ვეღარ ეგუებიან უკვე აქ საქართველოს, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ როგორც დავტოვეთ, ისეთივე დავხვდა. ანუ უკეთესი პირობები არ არის და ისე უკან გარბიან, ხო? აი, საინტერესოა ხა ახალგაზრდა რა სიტყვას აქვს სტუდენტებთან. რა ვიცი, ჩემი აზრით ძალიან დიდი პრობლემა არის დღესდღეობით ეს ემიგრაცია და ანუ აქ განსხვავებებზე ვსაუბრობდით, პირველ ემიგრაციასა და თქვა დღევანდელ ემიგრაციას შორის და მაინც ვთვლი, რომ დღეს იმდენად გაჭირვებული არის თქვა ქვეყანაც და ხალხიც, რომ ანუ ყოფით დონეზე არის ყველაფერი დასული და რაღაც აღარ აინტერესებთ თქვა ის თქვა სხვა, მარტო ფიქრობენ იმაზე, რომ რაღაც ეკონომიკური სარგებელი მიიღონ. ასევე შეიძლება, ანუ უმეტესობა, ვინც წავიდა სიტყვაზე, აიძულა გაჭირვებამ რომ წასულიყო და რაღაცა უკეთესი ცხოვრებისთვის წავიდნენ და შვილებისთვის წავიდნენ რომელი რაღაც. ამიტომ თვლი, რომ შეიძლება რაღაც იმედგაცრუების მომენტიც არის, რადგან გაუცრუათ მათ ქვეყანა მიმედი და რაღაცნაირად თვითონაც ხელი ჩაიქნიეს ამ ქვეყანაზე. შეიძლება რეფორმები, წარმატებული რეფორმები. ესე თუ არ არის იმედგაცრუება, თქვენ რა გქონდათ 21 წელში რა დალხინელი ცხოვრება იყო? მაშინ მახსოვს ტაკაროზე გამოდიოდა იუმორისტული სატირული ჟურნალი და იქ იყო აი იმ პერიოდის ესეთი შარჟი, კარიკატურა, რომ არის ერთი 18 წელია, როცა მიდის პატარა კალათა აქვს ფული ცავსე და დიდი კალათით ბაზრიდან მოაქვს პროდუქტი და მე არ უკვე ეს 21 წლის დასაწყისია, სანამ თქვათ ეს ოკუპაცია მოხდებოდა ბოლშევიკების მიერ, უკვე დიდი კალათით ფული მიაქვს. აი გაბონებულ ფულს ვერ ძახია, ბონები რომ გამოუშენ. პატარა კალათით იქიდან პროდუქტი მოაქვს ბაზრზე. ძალიან ძიმე, რა ქვია, ვითარება იყო. მით უმეტეს შემდეგ, როცა შემოვიდა ეს ბანდიტების არმია, მე-11 არმია, იქ იყო საშენი ტერორი იყო. ათასობით ადამიანი გაჭლიდეს. მე 24 წელში, მე ისეთი რეპრესიები ხო. როშეკი ახლა ვიცით, აი ახლა გაჭირება, ის არა გვაქვს, თქვა ის პლაზმური ტელევიზორი არა მაქვს და უბრალოდ ტელევიზორი. მაშინ ამაზე კი არ იყო საუბარი და საჭმელზე და იმაზე არ იყო, აა გადარჩენაზე იყო. ეს არა, მაშინ იძულებული იყო, მაშინ სოციალურისტვის არ გარბოდა. მე რა გამიხ ცოტა არ უნდა მეთქვა წამოს და მე ვიფიქრე რომ ბანკები რო დაკეტილია, ყველაფერი რო დაკეტილია საბერძნეთში, ეხლა მაინც მობრუნდება ემიგრანტი საქართველოს. აა სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი, მე მაინც ამას ვფიქრობ, თვითონ ჩვენმა სახელმწიფომ. არა, არა, საბერძნეთიდან არა, იქ რა მოხდება, ეს მაგაზე ჩვენ ქონდა საუბარი ზუსტად იმ ივლისის დასაწყისში, ცოტა საქართველოს კი არ მობრუნდება. იქ ისინი 5000, არა, ბერძნები ოფიციალურ დონეზე ეთხოვნენ 5000 ევროს, ჩაორტყავენ მას საბერძნეთის მოქალაქეობას და მერე გზა ხსნილი აქვს, დაждდება ბორანში და რამდენიმე საათში იქნება ბრინდიზი და იქ იტალიაში ჩავა და იქ მერე უფრო უკეთ გააგრძელებს. არც იტალიაში იყო უკეთესი მდგომარეობა, ასირიელო სირიიდან ესე იგი ტოლილებმა კარგად იციან რომელ ქვეყანაში უნდა წავიდნენ, ანუ იმის იმედი არ გამიმართდა, მე პირდაპირ ვამბობ, რომ საბერძნეთში ეს თავა ნიუანსი უნდა შევეხო. რა განსხვავება ქართველ ემიგრანტებსა და სირიელებს შორის? იქ ძირითადში არის მამაკაცები მიდიან, ხო? იქ ჯატოჩად ამას უკვე დიდი განგაში ატეხეს, არა ხა რო უსმენ იმ სკანდინავიის ქვეყნის და იმით ხელმძღვანელებს, რომ ჩადეს მეცე ახალგაზრდა კაცები, რომ იქ დაქორწინდნენ იქაური. კი ბატონო, ჩვენ რა უთხარით? ჩვენ შეიძლება დემოკრატია. ჩვენ რა უთხარით? ზოგიერთი ჩვენი ემიგრანტები ვინ არის? ესენი არიან ქალები. ქვეყნის ქალები. ამათ რა უთხარით? ისინი ზუსტად ინტერვიუში პოულობენ. ზოგიერთი კანონის მიღება აზიაში არის სხვა მენტალიტეტი. მათ ერთი ისინი წარმოიდგენენ, იქ მამაკაცი აღარ არსებობს, ამიტომ მათი დეფიციტია და წავიდნენ ახლა სოციალური და სექსუალური დახმარების აღმოსაჩენად. მიდიან ამის ჩეულებული ჰუმანიტარული სექსუალური დახმარება, ესე ჩავდო. მოწონთ ეს ევროპელებს არ მოწონთ? 25 წლის მერე, 30 წლის მერე აი ამ სასმელი და ნარკოტიკები და მამაკაცების უდიდეს ნაწილი იმპოტენტია, მართლაც ფაქტია. აი ძალიან ძიმე სიტუაცია არის სხვა შორს ამასთან დაკავშირებით და გამრავლება არ ხდება შესაბამისად ევროპის დემოგრაფიული. ჩვენ ხო, არა, ჩვენ ჩვენ თავზე ვიფიქროთ, მაგრამ საერთოდ ქრისტიანულ სამყაროში უკვე ძალიან სერიოზული პრობლემატიკაა და ეს სრულ ტოლერანტობა, ეს სრულ ლიბერალიზმი, ეს სიცრუე ოჯახთან დაკავშირებით, ეს სრულ ოჯახების შექმნა არ შეიძლება ქრისტიანული მორალის. აი 2005 წელს იყო, ხო, კიდევ ერთხელ ვიხსენებ, როდესაც უარი თქვეს
ევროკავშირის კონსტიტუციაზე იმის გამო, რომ იქ არ დაფიქსირებულიყო საფრანგეთმა და ჰოლანდიამ ჩააგდო, კი ბატონო. აი შესაბამისი შედეგებში, მაგრამ ეს შედეგები ძიმე შედეგები უარესი სად შემოუტრელდება კიდევ პრობლემა დარჩება ამ გზით და უშუალოდ კარების გახსნით მე ვიცი რომ ვერ გადაარჩენენ ადამიან თავის ნუ პრობლემას თუ გინდა შენ პრობლემა ადამიანს მოუხსნა ხო უნდა მოუხსნა თავის სამშობლოში უნდა დაეხმარო სახელმწიფო რა რაოდენობა უნდა მიიღოს ევროპამ საბოლოო ჯამში ჩვენ ვიცით რომ სამ ორ თვეში ხო ორ თვე არც იყო გასული 300,000 იყო შესული ეხლა 900,000 გადააჭარბა უკვე ანუ წლების განმავლობაში საერთოდ ლაპარაკია რომ მილიონს გადააჭარბებს ეს პროცესები არ გაჩერდება თუ ადამიანს საშუალება არ მიეცრო თავის არა ის მაგალითად როგორც იყო ეს თქვათ ვარაუდები რომ თქვათ ისე რომ დარჩეს როგორც იყო ეს მიგრანტებთან დამოკიდებულება ევროპაში 35 მილიონს ვარაუდობენ რომ აზიიდან ჩავა 35 მეტი ჩავა და რა მილიარდ 200 მილიონი არის მარტო ინდოეთი. ეხლა ჯერ წამოვიდა წინა აზია, ასე ვთქვათ რა. მესოპოტამია დაიძრა ჯერჯერობი და ჩრდილოეთ აფრიკა დაძრულდა. ეხლა ინდოეთი რო დაიძრება და პაკისტანი მერე ნახონ რა დღეს ჩავა. ამიტომ საქართველოს ესე იგი ამ დეხნის განმავლობაში აკამე მე ისე რო დედეხნის დაძრულები არიან მაგალითად მე მახსოვს აი 15 წლის წინ რო წავიღე სპარსეთის უბის ქვეყნებში წადიოდი აი კატარი არის ბახლენი არის იქ რა გონია თქვენ იქ ხო პატარა დილარი ქვეყანა მაგრამ მოსახლეობა ხო მცირეა სადღაც 60%-ამდე არიან ინდოეთიდან და პაკისტანიდან ჩასული ხო მაგრამ ისინი იქ იყვნენ დაძრულები და დღევანდელ არც კატარს მიუღია არც საუდის არაბეთს ეხა ჩვენ როგორ იყვნენ საქართველოს ერთ ქუჩაზეო სინაგოგა მეჩეთი ნებისმიერ არაბულ ქალაქში რომ ჩაყვიდნენ ერთ ქუჩაზე ნახავთ იმიტომ რომ ინდოელები დიდი ნაწილი ქრისტიანი არიან კათოლიკები არიან აი ბოლო პერიოდში უდიდესი ტაძრები აგებული იმ ერთი ბეწო თქვათ მანილაში რო ეყავები. არა ნახე, ტაზარე 1000 დასაჯდომი ადგილია სპორტის სასახლესავით არის, აი ახალი აშენებული კათოლიკური ტაზარი ინდოელები არის. მთელი პოლიცია პაკისტანელები არის, იმიტომ რომ იერაღი აშენება ქრისტიანს მის ემათი განმდებლობით. ხო ეს სპარსეთის უბის ქვეყნებზე. აი ნუ მთელი პაკისტანი ეს მუსლიმები ვინც არიან, პოლიციაში ყველა ის არის. თვითონ იქაურები ხა ვერავი სად არის ისინი იქაურები არიან იქაურები ძალიან მდიდრები არიან და სასტუმროებში კონდიციონერებში სიგრილეშის ეგ როდესაც დაბადებიდან 75-80,000 აჩუქებ ახალ დაბადებულ და შემდეგ ყოველწლიურად დაამატებ ის შესაბამისი მილიონები არა ჯერ 1000-ზე მე მილიონებზე გადიან მაგრამ მათაც მალე გაუჭირდება ჩემო ნუგზარ და ბატონებო, აი მას გეუბნებით, იმიტომ რომ შემოდის ახალი ტექნოლოგიები. თუ მზის ენერგიაზე გადავედ ალტერნატიული ენერგიის ალტერნატიული წყაროები, გასაგებია. გამოქვეყნდა უკვე ახალი ტიპის სააკუმულატორო სისტემები იქნება. ფაქტობრივად 10 წუთში იტენება უკვე ავტომობილები. 1 საათი მაქსიმუმ 100%-იან დატენვას უნდა დღევანდელ მაშინებში. წარმოებელი კომპანიები რომ ამდენი წლების დაწლეულების მანძილზე აფერხებენ ამ ტექნოლოგიების განვითარებას. რო ნახოთ მაგალითად აი ეს მეცნიერება ტექნიკა და აი ამ ტიპი ჟურნალები რო იყო, უკვე 60-იან წლებში იყო საშუალება რომ ელექტრომობილები ფართო რაოდენობით გამოეშვა. შესაძლებელია ხა მაგაზე ზუსტად თავს ვერ დავდებთ, იმიტომ რომ მაშინ იყო მცდელობა და ეს სააკუმულატოროებისა ძალიან დიდი გამოდიოდა, თორე ელექტრომობილები მაშინაც იყო. ეხლა უბრალოდ იმდენად დაჩქარდა ეს აღდგენითი ტიპის, რომ ძალიან თან რა არის იაპონელებმა ხო გააკეთეს ძიმე წყალზე მომუშავე. ფაქტობრივად ძიმე წყალსასხაველ მანქანა შედის აი რა არის ეს ნავთო წარმოებელი მონოპოლები ყიდულობენ თქვა აი ამ გამოგონებებს და მე სეიფში ინახავენ. არა, ვერაფერს ვერ შეინახავენ. Google-მა დაიწყო, Yahoo-ს მფლობელებმა დაიწყეს, ის იწყებს, რა ქვია, Bill Gates-ი და შემადგენლობა იწყებს სრულად ახალი ენერგო სისტემების შექმნას. იქ რა ვიცი, სულ ყველაფერი დაწყებულია და იმიტომ ამბობ, რომ თვითონ ის კეთილდღეობის ქვეყნები, რომელიც არის დღეს, გეოპოლიტიკა შეიცვალა, დააკვირდი ამერიკე პირველად მოხდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ამერიკის თვითრი ისე რა ქვია საავიაციო წარმოებაზე. არა, არა, ამერიკის ესკადრის ფლაგმანი გამოვიდა
წითელი ზღვიდან აღარ დარაჯობს კუვეიტს, აღარ დარაჯობს ირანს, წამოვიდა რა, ელემე აღარ არის დაინტერესება ამ რეგიონით რა. ეხლა თქვენ მოგეხსენებათ რომ იქ არა ცარელი ადგილი რომ ესე არ ჩება ხოლმე. არა, ვიც არ უნდა შევიდეს ინტერესი, თავის ინტერესი აღარ არის და დაამთავრა. აი მან თქვა რომ იაპონიაში წავიდა სწავლებებზე. თქვენ წარმოგიდგინათ, დავუშვათ, რომ ეს რა ქვია, თვითმფრინავებით დატვირთული ამხელა გემი, რომელიც იქ მთელ ჰეგემონიას ამყარებდა რეგიონში, ეს რა ქვია, კრეისერით მიყვას ახალი საფრთხები შეიძლება იმ ყვითელ ზღვაში და იაპონიის გარშემო და ეს არის უკვე ჩინეთი და ის კუნძულები მაგას ვერ გაზეთახვები, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს საკმაო შეერაღება აქვს წყნარ ოკეანეში და ის შეერაღება რომ მოუნდეთ ხო პირველ საუკუნეში დააბრუნებენ, დღესაც იქ არიან, მაგრამ 1.50 წელი კიდევ უკან დააბრუნებენ იმ იმას ჩილო კორეას, როდესაც აი ეს ახსნა ესე იმიტომ რომ მე როცა ნახე თქვათ იმ ამერიკულ საიტებზე იქ იყო ახსნა ესეთი იმიტომ გადაიყვანეს რომ იქ ატარებენ რომ აი ამ რეგიონს უფრო რაღაც კარგად შეგუონ, შეეჩიო, გაიგანსო. ხო, ეგეთ ახსნას გააკეთებინა, რეალური ახსნა ეგ არის რა. ხო, რაღაც საფრთხები რა თქმა უნდა უკვე იქ იზნობა და არის ეს. რომ ციყო საფრთხები აღარ აინტერესებს, თორე როგორ შეიძლება ერაყიდან და კუვეიტიდან და ირანიდან ერთი ნახტომი აქვს ირანს კუვეიტამდე და ბახრეინამდე და იქ მოგეხსენება რა ნავთობის ბუდეა ხო საერთოდ რა ფულის ბუდე იყო აქამდე აღარ არის დღეს ლაპარაკია იმაზე რომ 2018-ში უკვე მთლიანად ესე იგი მთლიანად დააკმაყოფილებს ევროპის გაზის ირანი არა ირანი არა ამერიკის შეერთებული შტატები არ თავის იმ ფიქალის გაზია საუბარი 200 მილიარდია გადახდილი 200 მილიარდი დოლარი დაკარგა ჩინეთმა აი ბოლო ესე სადღაც ერთი თვის წინ ხო ბოლო სამი თვის განმავლობაში ბოლო ერთი თვია გადარჩა რის გამო ამერიკამ დაიწყო თავისი ესე იგი შეკვეთილი გემების გამოსყიდვა ანუ უზარმაზარი გაზის მზიდი გემები, რომლის ესე იგი წყალწვა, ნუ წარმოუდგენლად 200,000 ტონა არის მინიმუმი და ზემოთ რა იქნება, ეს მიცა ჩინეთს რატომა, თავის დოკებში არ გააკეთა. იმიტომ რომ იქ იაფიუჯი. ჩვენებს რომ უნდათ ახლა ჩინეთთან შესვლა კორპორაციაში, ხო, და თავისუფალი ვაჭრობა, თავისუფალ გადაადგილება, ახლა რა ელი საქართველოს, მე მე წარმომიდგენი აქ რა წარმოებები იქნება, რა გადარჩება საერთოდ ამერიკა და რუსეთი ამის დააჩოქა, ხო, ამ საქ. და ამის შედეგად რა იყო? ჩინური ესკადრა, რომელიც ხმელთაშუა ზღვაში მივიდა, არიღებს მონაწილეობას. არიღებს მონაწილეობას. გაჩერდა, დადგა მისული, ესე იგი, მის რო არ გადაეხადა ეს ფული შეერთებულ შტატებს, ის დაწოლებული ვარ სირიაში. რა თქმა უნდა, ჩვენ მაგას სპეციალურ გადაცემას მაგას შევეხეთ, ზუსტად როცა ეს სუეცის არხიდან რო გამოვიდნენ ხმელთაშუა ზღვაში. აი მაშინ ქონდა ერთ-ერთი გადაცემა, იმაზე ჩვენ ფართოდ ვისაუბრეთ. აი ზუსტად ის მომენტია და გაჩერდა. კარგით, ახლა მიმოვიხილეთ ჩვენ სოფლიო ამბები. ჩვენ საშინაო პრობლემატიკას შევეხეთ, ჩვენ გულის ტკივილს შევეხეთ, რაც ქართულ ემიგრაციას ისტორიულს და დღევანდელს. და რა ვიცი, პირველ რიგში მგონია, რომ სახელმწიფო მეტი ფხა უნდა გამოიჩინოს, რომ რაღაცაში გამოიყენოს ქართული ემიგრაცია. ძალა გჭირდება ჩვენ ქართველებს, ძალიან სუსტები ვართ, ძალიან სუსტები. ჩვენ არ უნდა ჩაგვთვალოთ ჩვენმა მეზობლებმა, ჩვენ რომ ღარიბ ღატაკი ქვეყანა და ასეთი სუსტი. ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ სუსტს ყველა თავში ჩამოარტყავს. არ შეიძლება, რომ ჩვენი ემიგრაცია, რომელიც აი დღესაც ვიტყოდი, რომ ძალიან ინტელექტუალური, ძალიან განათლებული ადამიანებით არის დაკომპლექტებული, ქვეყანას არ ადგებოდეს არაფერში. სერიოზული ფინანსური ესე იგი კაპიტნები ყავს საქართველოს. ისინიც ვერაფერში ვერ გამოვიყენეთ. მოდი რა ხელისუფლება ცოტა იფიქრეთ, თორემ ეს პრობლემატიკა საბოლოო ჯამში, ეს აკლემია ხო ცოტა იფიქრე, ბევრი გააკეთე. ბევრი გააკეთე. ეს აკლემია ხო ის ყოველას ჭიშკართან დაიჭა. აი შენს დაგიდგება მომავალი წელიწადი. არი ფიქრო რომ უკვდავია შენი ხელისუფლება. ბევრსა, საერთოდ საქართველოსში ასე გონიათ რომ ყველა ხელისუფლება იქნება მუდამ და მუდამ, როგორც მაო ეგონათ რომ 1000 წელს სიცოცხლე, ყველას თავი მაო გონია რაღაცით რა. არა, ეს ალბათ უპრეცედენტი აქვს ის ქრისტიან დემოკრატიული პარტია იტალიაში 65 წელი რო იყო, ის თუ გონია და აღარ არის. იქაც დამარცხდნენ, გაიყნისინ ქრისტიან დემოკრატები და კოალიციაში არიან. და ჩემი პოლიტიკის კუმირს ანდრიოტის იჭერდნენ და იჭერდნენ დღეში სამჯერ. ძალიან გული ტკივოდა ახალგაზრდობაში.
მოკლედ აი გადაცემა ამასთან დაკავშირებით ქონდა დიდი მადლობა ყურადღებისათვის და მომავალ შეხვედრამდე.